ცხოველები გრძნობენ თუ არა მიწისძვრასო, მოკლედ გუშინ მიწისძვრა იყო და ჩემმა ძაღლმა ეს სათადრე გამოიცნო, უცნაურად იქცეოდა. მაგაზე არის ბევრი მოსაზრება, არსებობს მოსაზრებები, რომ გრძნობენ კი ძაღლები მიწისძვრას, თუმცა მეცნიერულად ჯერჯერობით ვერ ხდება დადგინდეს რა მექანიზმი შეიძლება გამოიცნონ თუ გრძნობენ საერთოდ. ან მეცნიერულად ვერ დასტურდება ეს კვლევები და შემოწმებადი არ არის. თუმცა პატრონები აღწერენ ხოლმე, რომ ანუ ერთ საათით ადრე ესე იქცეოდა, ზოგი ამბობს რამდენიმე დღით ადრე უცნაურად იქცეოდა და ასე შემდეგ. ანუ ეს პოსტფაქტუმ უკავშირებენ პატრონები ძაღლის ქცევას უკვე მომხდარ მიწისძვრას თუ მართლა ძაღლმა გამოიცნო მიწისძვრა, ძალიან ძნელი დასადგენია ეგ. ძალიან. ან შემოწმება ვერ ხდება და მექანიზმიც არ არსებობს, რა მექანიზმი შეიძლება გამოიცნო. ეხლა რაც შეეხება აი უშუალო წამებით ადრე შეიძლება მიხვდეს ძაღლი, აი ხო არის ეს და ფი ტალღები ხო და ეს სწრაფი ტალღები როა სუსტი, რომელსაც ადამიანი ვერ გრძნობს, ძაღლმა შეიძლება იგრძნოს. შესაბამისად რამდენიმე წამით ადრე გასაგებია, რომ შესაძლებელია ეს, მაგრამ ხა ანუ ერთ საათით ადრე და დღეებით ადრე და ესე არ ვიცი, ანუ რაღაცა შეიძლება რაღაც მექანიზმი არსებობს, რომელიც ამ ეტაპზე ჩვენთვის ცნობილი არ არის, მაგრამ მეცნიერების გადასახედიდან არ გამოდის ეს.